შუქურა ჯაფარიძე. ქალბატონი შუქურა ჯაფარიძე საქართველოს დამსახურებული პედაგოგი, იაკობ გოგებაშვილის პრემიის ლაურეატი და მრავალი თაობის აღმზრდელი. განუზომელია მისი ღვაწლი ჩვენი ქალაქის წინაშე, მაგრამ დღეს ჩვენ მასზე ვისაუბრებთ როგორც პოეტზე, რომელმაც თავისი პოეტური სული თავის არაერთ მოწაფეში გადაამხო. შუქურა ჯაფარიძის პოეზია ბუნებასა და ადამიანს შორის არსებულ ფაქის კავშირზე საუბრობს. მის ლექსებში პატარა ყვავილი, მთის სიჩუმე, მონადირეთა სუფრა თუ ქალის სული ერთით სამყაროდ ერთიანდება. ეს არის პოეზია მონატრებისა და სიყვარულის, მიწის სურნელისა და სამშობლოს ცისქვეშ ნათქვამი გულწრფელი სიტყვის. ავტორი უბრალო დეტალებით ქმნის ძლიერ ემოციას. ლექსები თბილია, ხანდახან სევდიანი, მაგრამ ყოველთვის სინათლით სავსე. შუქურა ჯაფარიძის პოეზია გვახსენებს, რამდენი სილამაზეა ჩუმად, შეუმჩნევლად ჩვენს გარშემო და ჩვენს გულებში. გთავაზობთ მის რამდენიმე ლექსს. მონადირენი თეთრი დუქანი ხიარულად გისმისებს ცეცხლი. მონადირენი უსხედავს სუფრას. ალიონია ცეცხლზე კვაბი თუხთუხებს ხნეშის. ასწითლებია ლოყები ყველას. დიდ მათლაბაში ასხია ხაში. ასტის რძისა და ნივრის სურნელი. ჭაჭის არაყიც გაუჯდა ხმაში. თასმასავით მოქნეული ცხელი ლავაში. თონის ბურები. სიამოვნებით გათანგულები უსხედან სუფრას. იტყვიან ცისას, იტყვიან ბრისას, ტყუილს და მართალს. როგორ დაკოდეს უში წინ დათვი, რომ გადაუხდათ გზაში ფოცხვერი, როგორ დაუსწრა ყურდღელი ტყვიას. მრავალი თვალი შურით უცხენის მამაღალ ხორხოts. სიამოვნებით გათანგულები უსხედან სუფრას. მონადირენი ალი ართალი, ბალი ართალი, 10 ტყუილი, ერთი მართალი. აუყვებიან აღმართებს მერე ტანმოქნეული ჭრელი ძაღლებით. შეხურებულნი, ანასვეტილნი, თობის კუხილი გააყობს ზეცას. შეგრდება შველი, თების წუხილი. არყით შემთვრალნი, ხაშით მხურვალნი, წვერ გამურწმუნლნი, თოფი არახში ჩამსხდარნი სრულად. თვალში ჭინკები მეგზურება და სული ბავშვის. მონადირენი რაჯულ სუფრაში უსხედან სუფრას. ალი ართალი, ბალი ართალი, 10 ტყუილი, ერთი მართალი. სუქანი ხაში, ჭაჭის არამი, თონის ბურები. და სენას სპექტაკლი ციმციმა ამშვენებულ დეგოს, იმ დიდმა ყვავილმა არც იცის ალბათ, რომ მას უდიდეს სიყვარულს რჩემო. შავ წამწამა თვალებს მხოლოდ მზეს უსწორებ, თუმცა თანაბარ ის არ თეთრი ნასიკავა, ბალერინას ფრთები, წენზე მოგეტმასდა, ტანზე მოგეჭარა. ალბათ ბევრი გთელავს ბლანკი ფეხის ქუსლით, მაგრამ ვინც შეგამჩნევს ასე მოცვიცის. მაქს პიტაკის სულის, ფაქის ხუჭუებში, ხამის გაითენებს, დღის შეიჩრდებს. ეს პატარა კოჩი ვარდა, ასე როგორ შემიყვარდა, ღერო გული ამოვარდა შენს გამო.
გამჭირვალე მინის ვაზით, მომზირალი ანტატანა, მორცხვია და თავდახრილი ამაყი და ლორთქო თანაც. გაზაფხულის მონატრება, ცივ ზამთარში მომიყვანა, ვარდისფერი, შავწამწამა, ზურმუხტკაბა და მზისთვალა. ეს პატარა ყოჩი ვარდა, ასე როგორ შემიყვარდა, ბრელა გული ამოვარდა შენს გამო. წვიმა წვეთები წიწვებზე წანწკარებს, გავყურებს ვიართებს და წევრი ადარებს. ო ცივა, ცასცვივა წვეთები ციური, ცელქსიო სიჩუმე ინახავს ტყიური. ხანდება, ღამურა ღარი ქოხს წვევია, ჭერსჭრელი ღრუბლების ცაგა და ხვევია. წვიმა წვეთები წიწვებზე წანწკარებს, გავყურებს ვიართებს და წევრი ადარებს. ელენე მიქელაძე ჩამოქნილ თითებს ჩამოჰკრავდა ხმატბილ გიტარას. გედივით თეთრ ყელს მოიღერებდა, მოიმღერებდა ძველ სიმღერებს ბულბულის დარა. დარა დაქცევდა ბრუმე ღამეს, გაათენებდა. ეშხი ჯავარი იყოს გვარის, გვრიდა სიამეს, ცვილად დნებოდა, ენთებოდა, თრთოდა, ხელობდა. მოედებოდა სიყვარულად ჩაფერფლილ წამებს. ეწამებოდა ჰაკთა წვად და სადღე გრძელოდა. ჩამოჰკნილ თითებს, ჩამოჰკრავდა ხმატბილ გიტარას. წრიალ გრიალი დანაზება სულში გწვდებოდა. ხან ზეიმობდა, კისკისებდა რიჟრაჟის დარად. ხანაც ხვდებოდა, ირღვევოდა და იცლებოდა. ჩამოჰკნილ თითებს ჩამოჰკრავდა ხმატბილ გიტარას. Maxos, eșfurturi centoles, mati prenada scrie Maxos. Maxos holsken, carfiel trombațile dales, Maxos, guși privețesc risveseva, tangva kliunțare, tvarbi Maxos. Tomida adisă catman, Maxos. Maxos შურეუთვალების ცეცხლი და იდუმალი ჩუქშული Maxos. Maxos მეზერდი, სულდაგედერდი, მზეცარ მზეობდა უშენო. Maxos. Maxos აკვეთი აღარ დაბრუნდა. მაინც გედერდი და გნახი Maxos. Maxos ნახედა გულების არი, კვლავ ვერ შეეცდა სიშორე Maxos. კვლავ შორეული დარჩენი ჩემთვის. უდა Maxos და
Sorry.